Karelis municipalitetis sofel qinqvisis mosakhleobasa da sasuliero pirshoris tsitqieri dapirispireba moxta. Mama nauma mosakhleobas sakonlis tsoveba auqrzala da tqemde misasvleli gza chaugeta. Soret amas moqva adgilobrivebis protesti. Sofelshi Karelis meriis tsarmomadgenlebits mividnen romlebmats mosakhleobas ganzxadebis daqera da khelmozerebis shegroveba mostkhoves. Adgilobrivebi qobian rom sasuliero piri soflis mimdebare territoriaze permis შენება საპირებს, სადაც შეწირულ საქონელს დააბინავებს. ინტერესელები ხელისუფლებისაგან დროულ რეაგირებას ითხოვენ წინააღმდეგ შემთხვევაში, საპროტესტო აქციებს აანონსებენ და გზის გადაკეტვით იმუქრებიან. Ადგილობრივებს ჩვენი ჟურნალისტი ირაკლი კოშაძე შეხვდა. მაი აპარატურა გაწეიწოდე. Мамо, ჩვენ უბრალოდ აპარატურა გაწეიწოდე. Შენ თან დააბრალე მერე ბიჭო, რაც ზეგემართება. Мама ნაუმი ტევ მონიტორინგის გადამღებ ჯგუფს მაშინ დაემუქრა, როცა ჟურნალისტები სოფელ ყინწვისთან მის ახალ წამოწყებას ვიღებდით და ამის შესახებ მასთან გასაუბრება ვცადეთ. Მის მიერ სახელმწიფოს კუთვნილი მიწის გამოყენების თაობაზე ადგილობრივების წინააღმდეგობის შესახებ საუბარი არის ურვა, მიზესად კი გითხრა რომ კამერები ეშმაკის მანქანებია. Არ მინდა მე, მაი არის ჩემთვის ეშმაკის მანქანა. Chem de sada globa, mai pe ni televizor. Ce faci tu din mizni? Tare mult suport. Oda, chem de sada globa. Că e sada globa. E televizor, să nu cure, să erdo. Sada globa. Karelis municipalitetis sofel qinqvisshi adgilobrivebsa da sasuliero pirebs shoris akhali utakhmoeba randomime dghis cin daiqo. Mashi rotsa qinqvisis mamata monastris bermonazonma mama nauma soflis siakhloves adgilobrivebis tkmit sakonlis fermis ashenoba gadoqvita da mat tqisken mimavali gza gadauqoba. Mosakhleoba ambobs rom sasuliero piri am adgilas fermas ashenebs sadats shetsirul sakonels daabinavebs. Sazorebs artmes khalks. An ambobs ro Vine kitheba tu anu, ce halx, da, ce tu aravin argue kitheba, aba maga suhaie kitheba mașina, ce mosulia, mosulia da mi-a nieda, ca urm cu idr halx, anu, sar se vot caro sar tmes, da, este na mem goni, arteri ar sat. Titon halx e șmak ebi arianu, da, ce tu e șmak ebi vart, titon huangelozia, da, to mouts odeps halx, siborotisken, piri, kitun da si ketisken mouts odos, ho, ho metahme bit. Nu te știi, gogi e bule viarian, gogi e bule viarian, metira. Ai gnit harim, fibre bi hotevi an halki shuru. Ima gian keshe mi dilia ro, kadmi ktet ma. Fibre bi ari an halki da. Smeti ra gaut. Sakonel ma adu idos, urde moktet da. Veli cam, sfara. Masi urat khteba, zevit soflebshits iqo adre egeti problemebi. Mere uke agar ushveben khalks im territoriaze. Ekhlat sai daushot eklesiis territoriaze daushot rotsa sadzovarze gaqavt sakoneli da ragatsa uke mere pretenziebi akt ro chamodian. Ekhlat garkvauli natsili ar minde sakhelebisa da gvarze mamaoebis tsinaundegebi arian amis. Am konkretuli situatsiis. Ინტვისის მოსახლეობა ახლა ერთადერთი საძოვრის დაკარგვის წინაშია. Მოსახლეობა სასულიერო პირს მოუწოდებს ტერიტორიის მითვისებას თავი დაანებოს და სოფლის მოსახლეობას მშვიდი ცხოვრების საშუალება მისცეს. ისინი იმასაც ამბობენ, რომ ხეობაში ბევრი ტაძარი შენდება და სახელმწიფოს ტერიტორიას ეტაპობრივად ითვისებენ. ხალხის ხმა, როგორც ჩანს, მამა ნაომის არესმის და შენობისთვის საძირკველის ჩასასხმელად მოსამზადებელი სამუშაოები ახლაც მიმდინარეობს. მორჩილები წყლის მიერ საწესრიგებენ, რათა ჩასატარებელი სამუშაოების გამო არ დაზიანდეს. Camgeobidan iqune da ravi am qualaferis qualadgeba miektheo tu ara da mere shesabamisi zomebi miigebo ra qualaferi egre shekpite kada iketeba ra es arts isava mrevli tsava da arts beri tsamo aikida kada iketeba es gzeba da imiton dan tankhmobaze tsamobeli da pirispirdeba khalkhi kho ხეობაში სიუჟეტის მომზადებისთვის საჭირო მასალების მოსაპოვებლად დაახლოებით 6 საათი დავხავით. ამასობაში გაღიზიანებული მამა ნაომი დამშვიდა და გვესაუბრა. გითხრა რომ მოსახლეობის კუთვნილ მიწებს არისაკუთრებს და ამ შენობას მხოლოდ ერთი ძროხისთვის აშენებს. უშონ ეგრე დაბალახონ, ეგერ აბალახონ, ჩემი ერთი ძროხა რას მოძოს იმდენ ბალახს, რომ მე მათ ძროხებს იმასქნას. Ჩემ აზროხომ შოუშალოს ხელი. Რატო იყიტყულებია რომ ფერმას ვაშენ? Აი მაგათა შეხედი ახლა ახან ფერმა არის, ფერმის ადგილი არის, ტერიტორია. Ფერმა შენდება? Როგორ ფიქრობ? ხეობაში არსებული ვითარების გასარკვევად ტევე მონიტორინგის გადამღები ჯგუფი იქვე მდებარე წმინდა ნინოს სახელობის დედათა მონასტრისკენ გავეშურეთ. ტაძრის მოძღვარი მამა სტეფანე ამბობს, რომ ადგილობრივებისა და სასულიერო პირებს შორის უთანხმოებაზე არსმენია, თუმცა ადასტურებს, რომ ხეობაში ბევრი ტაძრები შენდება და შესაბამისად ტერიტორიას საჭიროებს.
Ise 35-ze meti da 40 monasterii ari samkheobashi, magram konkretulat albat imats aqt pretenzias tu sadme ami akhlo ari, tori ar vitsi. Pirvel rikshi aravin ari tviseps, imito ro sats zveli nagebobebi iqo monastris dziritadat ikshendeba tadzrebi monasters ეკუთვნის რაღაც გარკვეული ტერიტორია, რომ ტერიტორიაზეც ახლომახლოს ვამუშაობთ. Აი ხედავთ კიდევაც ნაგებობა, სადაც არის მონასტრის და აქვე არის ჩვენი ბაღი. ყოველ ზამთარს ინახება ეს ლობიო კარტოფილი და მე თავისთავად თვითონ იყინებს. რაზე მეტია, სხვებსაც ვაძლევთ. Იმის გამო, რომ მამანაომის გადაწყვეტილება კატეგორიულია, მოსახლეობამ დახმარების თხოვნით ადგილობრივ ხელისუფლებას მიმართა. Როგორც ირკვევა, მერიდან პრობლემის მოგვარებას დახპირდნენ, რადგან ჩვენი ინფორმაციით ტერიტორია, რომელიც მამანაომა შემოღობა, ჯერ კიდევ სახელმწიფოს საკუთრებაა.